Ahakaladzis Khamzghanelobit Tbilisis mtavrobis khdoma iqeba meri traditsiulad ganzkhadebas gaaketebs. Pirdapir etershi urtavt Tbilisis merias. Ilavshvidobis, megobreba, mogesalmebit qelas. Როგორც იცით, გუშინ დედაქალაქის საკრებულომ დაამტკიცა ბიუჯეტი, რომელიც მართლაც უპრეცედენტო მაჩვენებლით არის. Ეს რა თქმა უნდა სასიამოვნოა, იმიტომ რომ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ბევრი საინტერესო პროექტი განმახორციელოთ და კარგი საქმეები ვაკეთოთ 2022 წელს. Თანხობრივად ეს არის, ესე იგი, 1.305 მილიარდი არის საბიუჯეტო ნაწილი, ხოლო დონორებიდან მოზიდული სახსრები 240 მილიონ ლარს შეადგენს. Ჯამში ეს არის 1.545 მილიონი ლარი, რომელიც იქნება 2022 წლის თბილისის ბიუჯეტი. Მინდა მადლობა გადაუხადოთ თბილისის საკრებულოს წევრებს ბიუჯეტის მხარდაჭერისთვის და აქ ვიკვირდებით, რომ მომდევნო წლიდან სრული შემართებით, ენთუზიაზმით, დამატებით პრო მეტი ენერგიით 24-საათიან რეჟიმში დავიწყებთ ყველა დაპირებული პროექტის განხორციელებას, რომელსაც დარწმუნებული ვარ თბილისელები ელოდება. Აქვე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მოსახლეობას, რომ ბიუჯეტის ყველაზე დიდი ნაწილი მოდის ორ ძირითად მიმართულებაზე. Ეს არის ჯანდაცვა და სოციალური მიმართულება, რომელიც 50 მილიონით გაიზარდა და ეს არის ასევე საგზაო და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება, ძველი თბილისის უეუბნების რეაბილიტაცია. Ეს არის ბიუჯეტის პრიორიტეტული მიმართულებები, თუმცა არანაკლებ პრიორიტეტულია იმ ახალი პროგრამების განხორციელება, რომელსაც მე წინა საარჩევნოდ პირდებოდი თბილისის მოსახლეობას. Ეს არის ავარიული სახლების შანაცვლების პროგრამა, რომლისთვისაც 2022 წლის ბიუჯეტში 20 მილიონი ლარია გამოყოფილი და დავიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი პოპულარობით ისარგებლებს და ბევრი კონკრეტული კორპუსი იქნება დაინტერესებული ჩანასლების პროგრამით. ასევე უსახკარო ოჯახებისთვის ბინების შეძენის მიზნით გათვალისწინებული არის ბიუჯეტში 5 მილიონი ლარი. ჩემი დაპირება არის, რომ უსახკარო სტატუსის მქონე თბილისელებს ყველას გადაეცეს მუნიციპალური საცხოვრებელი ფართები, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული და რა თქმა უნდა ჩვენს დაპირებას აუცილებლად შევასრულებთ. 500 ლარიანი მედიკამენტების ვაუჩერი თბილისში რეგისტრირებული სოციალურად დაუცველი პენსიონერებისათვის. ესეც 2022 წლის იანვრიდან დავიწყებთ ამ პროექტის განხორციელებას და სოციალურად დაუცველი პენსიონერების ადამიანებისაც ყველაზე მეტად უჭირს, მიიღებენ 500 ლარიან ვაუჩერს მედიკამენტებისათვის და ეს შეუძლიათ წლის განმავლობაში თვითონ თავიანთი გადაწყვეტილებისამებრ გამოიყენონ, არანაირი შეზღუდვა არ ექნებათ. ასევე გათვალისწინებულია ახალი პარკების პროექტის განხორციელება, მელიქიშვილის ქუჩის რეაბილიტაცია, განახლება თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციებით, კეთევანწამებულის გამზირის განახლება, სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება, მინდელისა და მეტეხის ხიდების სარეაბილიტაციო სამუშაოები, დამატებით 6 ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა, მათ შორის ერთი ძველი ავარიული ბაღის ადგილას აშენდება. ვიცით, რომ საბავშვო ბაღები ძალიან დიდ პოპულარობით სარგებლობს და თქვენ თუ ნახავთ სტატისტიკას, თუ როგორ იზრდება წლიდან წლამდე ბავშვების რაოდენობა, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენს მიერ დანერგილია ეს ძალიან მაღალი სტანდარტი. ყველანაირი თვალსაზრისით კვება, ბავშვებისთვის მოწესრიგებული გარემო, ძალიან სასიამოვნოა ნამდვილად, თუ როგორი ხარისხით კეთდება ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს მომავალშიც უნდა გავაგრძელოთ, რომ ჩვენ შვილებს, მომავალთაობებს ჰქონდეთ იმის საშუალება და შესაძლებლობა, რომ ნორმალურ გარემოში ჰქონდეთ აღმზელობითი პირობების, აღმზელობითი პროცედურის ჩატარების შესაძლებლობა. ასევე ზურაბ ანჩაფარიძის სახელობის მერვე ხელოვნების სკოლის სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოები, ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩუბინაშვილის 21-ში, სპორტული ცენტრის მშენებლობა. ასევე გვაქვს მიმდინარე პროექტები, რომელიც დაწყებულია და ვაგზელებთ ამ პროექტების განხორციელებას, მათზე ჯამურად 190 მილიონი ლარი დაიხარჯება. ეს პროექტები არის მუხრან მაჭავარიანის ქუჩისა და მარშალ გელოვანის გამზირის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობა, რომელიც ფიქრობთ გაზაფხულზე უნდა დამთავრდეს ყველა
მრავალნაირად და შესაძლებელი იქნება ამ გზის გამოყენება. Universitetesa da bagebis damakavshirebeli saavtomobilo khidis moqoba chven tsels davitsqet am proyektis ganxortsileba ert tvis cin da fikrob zalyan magari proyekti ikneba rodesats ikneba dasrulebuli chven moqtsis imis shesadzlebuli Kha Kaladzes usmedit pirdapir etershi Tbilisis merma vtslad isaubra 2022 tsels dagegmil proyektebze romelits gatvalistsinebuli aris momavali tslis byudzhetshi aghnishnuli dokumenti gushin ukve damtkitsa Tbilisis agrebulo